სცენაზე გამოსასვლელად სალომე ესაძე ემზადება. მე ვარ სალომე ესაძე 11 წლის. უნდა იმღეროთ? დაქალები ხართ? ეს არის ჩემი მამიდაშვილი ლიზი. სიმღერა დავიწყეთ 3 წლიდან. არც იმაზე არ უნდა ნერვიულობდე, არ გადაგიყვანენ, გადაგიყვანენ, ანუ არ აქვს რა მაგას შეჭრობა. თავარია აჩვენე შენი თავი. მოგესალმებით. აბრაშვები სალომე, შენი ინტერესი რა არის ცხოვრებაში? მე ვღერი, ნუ სრულიად ძალიან მიყვარს ჩემს. აჰა. შენ რატო არ გამოდიხარ? მე აი კონკურენტები არ გვიყვარს. აჰა, კონკურენტები არ გვიყვარს. საყვარლები, ეს კი წელს შენ გამოხვედი. მე უბრალოდ ის გამოვიდე. შენ დაუთმე. და რას გვიმღერე? მე გიმღერთ ქრისტინა აგილერას Something Got Hold on Me. ხოიცი რომ ძალიან რთულია ეს ამბავი. დიახ. კარგი. My god. შეეცადე მაშინ. მიდი. Sometimes I get a good feeling, yeah. Oh, I get a feeling I never, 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 never had before, so no, no. And I'm just gonna tell you right now that I to believe that sometimes I hold on to me, yeah. No, sometimes I hold on to me right now, child. What did you say, Kajeto, if you were there? Robot, pick up what's on. Everything's fine, then, but you have changed. Sit by, sit by, gotta join you. აქ დარჩენილი კიდე კი ყველაზე რთული იყო. ამოვიდა ხო? აი, აპლოდისმენტებით და იმცა ჰურა. ოო, სალომე. შენ განსხვავებით ძალიან ბევრი ადამიანისგან, რომელიც აი აქ აი ამ წითელ გადაჯვარედინებულ ხაზებზე დგება და ამბობს რომ სიმღერა იცის, მაგრამ სინამდვილეში არც არაფერი, შენ ეს ნამდვილად იცი. მაშალზე დღეს ჩვენ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ნამდვილი ვარსკვლავი ვიხილეთ, რომელიც ძალიან მაგარი მომღერალი დადგება ახლა მომავალში. გილოცა. დიდი მადლობა. მოგოგოთ ნამდვილად კის. დიდი მადლობა. კი, რა თქმა უნდა, კი. სალომე, შენ გაქვს 4 კი და გელოდები სულ. სალომე, აბა შენიცი. მადლობა. სალომეს ნამღერმა ჟიური მოხიბლა. ნიჭიერი გოგონა მეორე ტურშია.